საუბრებს საინტერესო პერსონაჟების შესახებ, რომლებიც გვხვდება სკოლამდელი ასაკის ბავშვებისთვის განკუთვნილ წიგნებში, ანუ ეგრეთ წოდებულ სურათებიან წიგნებში. Პირველი წიგნი და პერსონაჟი, რომელსაც წარმოგიდგენთ, ეს არის Katie, Katie და მილიონი ხე. Წიგნის ავტორი არის ჯოზეფ ჰოპკინსი, ილუსტრატორი ჯიმ მაკელმარი. Personaje არის გოგონა ქეითი, რომელიც წიგნის განმავლობაში იზრდება და მისი ცხოვრების შესახებ არის და ეს წიგნი ეფუძნება ნამდვილ ისტორიას. Ბევრ თემას ეხება ეს წიგნი, იმას, რომ ქალებს შეუძლიათ იყონ აქტიურები, აგრეთვე ბუნებრივ გარემოს მოვლას და მასზე ზრუნვას და რამდენად მნიშვნელოვანია ეს და როგორ შეუძლია ერთ ადამიანს ძალიან ბევრი რამე შეცვალონ საკუთარ გარემოში, ასე რომ გარდა იმისა, რომ საინტერესო ისტორია არის, ამავდროულად არის ასე თქვა ბევრი საინტერესო გაკვეთილი ბავშვებისთვის ამ წიგნში. Მეორე წიგნი, რომელიც შევარჩიე, ეს არის ძალიან საყვარელ ძაღლზე, არა, ესე ქვია, ეს არის დიოგენეს გამოცემული წიგნი. ეს არის ძაღლი, ძალიან სასაცილო პერსონაჟია, მას გონია, რომ ქვია არა. Და იმიტომ გონია, რომ ყოველთვის სასაცილო სიტუაციებში ხვდება და ყველა უძახის არა, არა, ანუ ეგ არ გააკეთო. საბოლოო ჯამში ძალიან გაკვირებული არის, რომ რატომ აწერია მის, ასე ვთქვათ, საყელოს სულ სხვა სახელი და არ აწერია არა, აწერია ყურშა. ეს უფრო მცირე ასაკის ბავშვებისთვის არის, ანუ 3-4 წლის ბავშვებს ძალიან მოეწონებათ. შემდეგ წიგნი, ეს არის ორენოვანი წიგნი, ალექს შუღვინაძის ავტორობით და ანა ჯანელიძის ილუსტრაციებით, რომელსაც ჰქვია იცეკვე ალუბალა იცეკვე. Персонажи არის ჩიტი, წითელი ჩიტი, რომელსაც ჰქვია ალუბალა და მისი ისტორია არის შემდეგნაირი. ის განსხვავდება სხვა ჩიტებისგან, მას ძალიან უყვარს ცეკვა. სხვა ჩიტებს არ მოსწონთ ეს ამბავი, რომ ალუბალა არის ცეკვის მოყვარული და რაღაც მომენტში ის წყვეტს ცეკვას. ყველაზე მთავარი ალბათ სათქმელი, რაც აქვს ამ წიგნს, არის ის, რომ განსხვავებულობა და ის, რაც ჩვენ გვიყვარს, რომ ვაკეთოთ, არის ძალიან მნიშვნელოვანი და ღირს იმათ, რომ ჩვენ ამ ჩვენს ინტერესებს, ჩვენ საყვარელ საქმიანობას მივხვდით, მივხედავთ იმისა, ეს ასე ვთქვათ, ხვებს მოსწონთ თუ არ მოსწონთ. შემდეგი წიგნი, რომელიც ბევრ ბავშვს ეცოდინება ალბათ უფრო მულტფილმებიდან, არის ფერდინანდი. ეს არის ხარის შესახებ და ხარს ვეცნობით პატარაობიდანვე, როდესაც პატარაა, რომელიც ძალიან განსხვავდება სხვა ხარებისგან. უყვარს თავისთვის ყოფნა, ყვავილების სურნელის შეგრძნება თავისთვის და არ უნდა ჩხუბი სხვათა. ძალიან მნიშვნელოვანი, რასაც ალბათ ეს წიგნი ამბობს, ფერდინანდი, არის ის, რომ ჩვენ ბავშვებსაც ხშირ შემთხვევაში ისეთ კულტურულ გარემოში ცხოვრობენ, რომ ვუბიცგებთ, რომ იყვნენ აი რაღაც კონკრეტული ტიპის ხასიათები ქონდეთ, ასე უნდა იქცეოდნენ და ასე შემდეგ. მაგალითად, ეს კონკრეტულად ეს წიგნი არის აი, რომ აუცილებლად ბიჭები უხეშები უნდა იყვნენ. ყველას აქვს, ასე ვთქვათ, უფლება იყოს ისეთი, როგორიც არის მისი ხასიათი, თუ უყვარდეს ის, რაც უყვარს და ამის უფლება და საშუალება უნდა მიიღოს. ძალიან პაციფისტური წიგნია ეს. ბოლო წიგნი, რომელსაც და პერსონაჟი, რომელსაც წარმოვდგენ, ეს არის პეპი, პეპი გრძელწინდა. პეპის არ ვიცი წარდგენა რამდენად სჭირდება, მაგრამ ეს არის გოგონა, ძალიან საინტერესო გოგონა, რომელიც ძალიან გამოირჩევა ალბათ სხვა გმირებისგან. არის თან ამავდროულად ძალიან სამართლიანი, აქვს კარგი იუმორის გრძნობა. მოკლედ, მასთან მეგობრობა ძალიან, ასე ვთქვათ, სანატრელია ბევრისთვის. მეფრობ ერთ-ერთი ალბათ ყველაზე საინტერესო პერსონაჟი არის ალბათ საბავშვო ლიტერატურაში. მე წარმოგიდგენთ 5 საინტერესო პერსონაჟი, სურათებიანი წიგნების პერსონაჟები, რომლებიც გამიზნული არის 3-6 წლის ბავშვებისთვის. გამორჩეული პერსონაჟები არიან, მაგრამ აგრეთვე ისინი შეიძლება სამაგალითო იყვნენ ბევრი ბავშვისთვის სხვადასხვა მიზეზის გამო. ზოგს განსაკუთრებული იუმორი აქვს, ზოგი განსაკუთრებით გამჭრიახი არის, ზოგს ძალა შესწევს, რომ ბევრი რაღაც შეცვალოს მათ გარემოში. მე ვფიქრობ, რომ ამ ასაკში და მერეც, რა თქმა უნდა, არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ბავშვები ესეთ პერსონაჟებს იცნობდნენ და მათგან მიიღონ შთაგონება.